Frakcia ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სანდრა ელისაბედ რულოვსი ადგილობრივ მოსახლეობასთან წინა საარჩევნო პროგრამის ფარგლებში შეხვედრებს განაგრძობს. Სანდრა რულოვსი ზუგდიდის გამგებლობის კანდიდატ ბესიკ გაბუნიასთან და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სხვა ადგილობრივ ლიდერებთან ერთად დღეს ანაკლიასა და განმხურში იმყოფებოდა, სადაც მან ადგილობრივებს საინფორმაციო ბუკლეტები გადასცა. Სანდრა რულოვსი შეკრებილებს პარტიის სოციალურ-ეკონომიკური პროგრამა გააცნო, ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, გაზიფიცირება, შეჩერებული პროექტების განახლება, შიდა გზების რეაბილიტაცია, პენსიების ზრდა, ნაპრისამაგრი სამუშაოების განხორციელება, სოციალურად დაუცველებისთვის ჯანდაცვის პაკეტის ამოქმედება. Ეს იმ დაპირებების მცირე ნაწილია, რასაც ნაციონალური მოძრაობის ლიდერები საკუთარ ამომრჩევლებს პირდებიან. Ჩვენი მოსვლის შემთხვევაში აუცილებლად აღვდგენთ ყველას მოხსნილ სოციალურ დახმარებას და გავიზრდით პენსიებს ასევე პირველივე თვიდან. Ეს არის ძალიან მყარი დაპირება, რომელიც შესრულდება. Განმხურის მცხოვრებლების შეწყვეტილ სოციალურ დახმარებასა და სხვა შეუსრულებელ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე საუბრობენ. Ასევე წინა ხელისუფლების მიერ გაკეთებულ საქმეებზე ამახვილებენ ყურადღებას. Განმხურში 4 წლის განმავლობაში არაფერი არ გაკეთებულა, მაშინ ბევრი რამ გააკეთა და აი ამ 4 წლის მანძილზე არაფერი არ გაკეთებულა და იმედი გვაქვს რომ მობრუნდება მთავრობა და გააკეთებს დაპირებულ და ბევრ რაღაცას ხალხის საკეთილდღეო. Კურორტი აგვიშენა, რა კურორტი, ყველა მისით რა ამბავია იქანა და რა. ეს გიხარია, ეს გიხარო და სულ ყველას და იმის მერე რა გააკეთა. Განმხურში 1 მეტრ ასფალტი არ გაუკეთები არა. Ახლა ქალაქი იქნებოდა, ის ლაზიკარო წავიდოდა, მისი მშენებლობა, მისი ნაწილი იქნებოდი ჩვენს სავაჭრო ცენტრების სამუშაო ადგილები და ყველაფერი იქნებოდა უზრუნველყოფილი, იქნებოდი სამუშაოში და ყველაფერი. Ყველა კატეგორიის ადამიანი იშოვიდა აქ სამუშაოს. Ახლა სულ ყველა ისე ვარ მიტოვებული. Დაძლევდა ორის ქვის სააკაშვილის დროინდელ ხელისუფლებას. ასპანეთი. Ჯერ როცა იყო პრაზნიკი მაშინ მაძლევდა. 12 კილო მაძლევდა სახარს, ყველაფერს მაძლევდა. ყველაფერი მოუძეს. მარტო ორჯერ მივედი და მომწეს 100 მანეთი. Amas, e putis tu ara. Morbes da. Ie, temșuit, temșuit. Da, ეხლა ძიშ ჩამდა. Ნამდვილად ეკუთვნის და ჩვენს მოხსნილ სოციალურ დახმარებას ჩვენ აღუდგენთ. Ანა რომ მივედი მაგაჩი. თავი ჯიბიდან ამეღო ფული და იმან მის ამას. Დელინოს კარგი გოგო. Ამას მა დიდი რაღაცა გამიგებ. პირადად მეა. Თვითონ ვიყავი მამამისის ახლო მეგობარი. Ერთ წირ გამოვლილი, ერთ წირ გამოვლილი. მათ ნახა ტრაგედია და მე. Ან წყალი როგვა, სასმელი წყალი. Ამის მიერ გაკეთებულია. სასაფლაოს შემოგავებული იყო, არ იყო. Ამან გავიკეთა. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ანაკლია განმხურის დამაკავშირებელ ხიდთან სპეციალური ბრიფინგი გამართა, სადაც შეჩერებულ პროექტებზე ისაუბრა. Მდგევართ ხიდზე, რომელიც განმხურს და ანაკლიას აკავშირებს. Აქ ადრე იყო ჯაობა. Როცა დავიცხეთ ამ რეგიონზე ფიქრი, რამდენიმე წლის წინ, დავიცხეთ შენებლობა და რამდენიმე სასტუმროს შენებლობა მოვახერხეთ. Ასევე აკვაპარკი და ძალიან დიდი პროექტები იყო, ძალიან ბევრი ინვესტორი იყო დაინტერესებული, რომ ფული ჩაედო ამ რეგიონში, ამ მართლა პერსპექტიულ ქალაქში და მერე პორტშიც, ლაზიკა, რომელიც უნდა დაკავშირებულიყო ბათუმის მაგისტრალზე, ახალი გზით ანაკლია ფოთით, რომელიც აშენდებოდა, ესე იგი ნამდვილი ავტობანი. Სამწუხაროდ შეჩერებული არის ძალიან ბევრი პროექტი. Ხედავთ, რომ ბევრი არის დაუმთავრებელი, რომ არის კლდარია აქაურობა, სამწუხაროდ არ ფუნქციონირებს არაფერი და ხალხიც ახლა მოვდივარ ზუსტად კარდაკარ შეხვედრებიდან და ხალხიც არც აქვს სამუშაო და ხშირად სიდუხჭირეში ცხოვრობს. ჩვენ ხედავთ სამწუხაროდ, რომ იყო
მშვენიერი სანაპირო თავისი ბულვარით. აი იქ კიდე ჩანს ერთი რესტორანი, რომელიც უნდა ამოქმედებული ხო? Da, სამცხარო წყალი მე აქვს ბულვარი, იმიტომ რომ ეროზიას აქვს ადგილი, აბრაზის პრობლემებია. Amaze unda hopili ho, napirsa magri samushaoebi chatarebuli, chven tenderi konda gamutsxadebuli. Es tenderi akhalmatavroba gaukma, mere ki ganakhla kid erti tenderi ho, magram rogorc khedav titeul shtormis dros samtsukharod metrebi ikargeba chveni sanapirodan. Sari dalian samtsukharo. Tan chven azeve gaviget rom ak unda ashendes amkhareze akhali sastumro. Როგორც მე ვიცი, ივანიშვილის იდეა და ამის უკან უნდა ყოფილიყო სახელმწიფო ხარჯიტოღონ ბოტანიკური ბაღი აშენებული. Ну, მოკლედ, ასეთი სიტუაცია, მე მგონი ამ რეგიონს და ხალხს მეტი პატივისცემა უნდათ, ამისი პერსპექტივა ნამდვილად ჩანდა რამდენიმე წლის წინ და აქ უნდა ეხლა ყოფილიყო, აი ასეთი სკაილაინი უნდა ყოფილიყო ლაზიკის და unda აქ უნდა ყოფილიყო ათასობით და 10000ობით სამუშაო ადგილი, რაც სამწუხარო დღესდღეობით არ არის. Ჩვენ ამისი, ჩვენ არ დავკარგავთ იმედს, ჩვენ ვართ ოპტიმისტები და როცა ვიქნებით ხელისუფლებაში, გავაგზელოთ ამ შეჩერებულ პროექტების აშენებას და მართლა თქვენს ხელშია როგორი იქნება აქ ხიდი და ხედი რამდენიმე წლის შემდეგ. Ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან სანდრა ელისაბედ რულოვსი პარტიის სხვა ადგილობრივ ლიდერებთან ერთად აგრძელებს შეხვედრებს ზუგდიდის მუნიციპალიტეტში მცხოვრებ მოსახლეობასთან. Ის კარდაკარის პრინციპით თითქმის ყოველდღე ხვდება ადგილობრივებს.